მოგესალმებით ამჯერად სხვა გარემოდან და სხვა დალაგების ალგორითმით. ისევ კენჭები და ისევ თქვენ უნდა გამოიცნოთ ალგორითმი კომენტარებში. მოდით შევხედოთ კენჭებს. ალგორითმი მარტივია. უნდა შევხედოთ კენჭებს წყვილ-წყვილად და თუ წყვილში მარჯვენა პატარაა, ადგილი უნდა შევცვალოთ. ამ შემთხვევაში მარჯვენა პატარაა, ამიტომაც ადგილს ვუცვლით. აქაც იგივე. აქაც იგივე. აქაც. და რა თქმა უნდა აქაც. შემდეგ თავიდან გადავუღეთ. ამ ორში მარჯვენა დიდია, ამიტომაც ვტოვებთ. ამ ორში პატარაა, ამიტომაც ვცვლით. ვტოვებთ, ვცვლით. და ვტოვებთ. თავიდან. ამას ვტოვებთ, ვტოვებთ, ვცვლით. ვტოვებთ და ვტოვებთ. თავიდან ვტოვებთ, ვცვლით. ვტოვებთ, ვტოვებთ, ვტოვებთ. და ერთხელაც ვცვლით. ვტოვებთ, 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 ვტოვებთ. როგორც ხედავთ, დავალაგეთ კენჭების დრის მიხედვით. დავილაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაგვიწერეთ ამ ალგორითმის სახელი.